რომ საქართველოს დიდი გავლენა იქონია ამაზე საუბარს არ მოყვებით. თუმცა მტკიცების სახით გეტყვით, რომ მუსიკალური გემოვნების ჩამოყალიბება მაშინ არა MTV-ს ტოპლისტით, არამედ საბჭოთა ქვეყნების წარმატებული შემსრულებლების გაცნობით ხდებოდა. Კარგია თუ ცუდი, ჩვენთვის არც იუგოსლავიური მოტივებია უცხო და არც ბოშური ჰანგები. Ალბათ სწორედ ამიტომაა, რომ გორან ბრეგოვიჩის კონცერტზე ყველა ასაკის წარმომავლობის თუ გემოვნების ადამიანმა მოიყარა თავი. Ძალიან მიყვარს მისი შემოქმედება და სიმღერები. Ძალიან მართლა, ძალიან ერთი სიმღერა ხა როდეს დაიწყება. Სულ ყოველთვის იცი როგორ მის სიმღერებზე ჩვეულებრივად შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ ერთი წელიწადი გაიზარდა ამ სიმღერაზე. ვისაც უყვარს კინო და მუსიკა, ის აუცილებლად გათვითცნობიერებულია გორან ბრეგოვიჩის შემოქმედებაში. Და მე ვარ პირველად დღეს მის კონცერტზე, მართლა ძალიან მიხარია. მესამეთ არის, მე მგონი. Და ვერცერთხელ ვერ წავედი, დღეს ვარ ამას აღარ გავუშვებ ჩანს, იმიტომ რომ მეც ალბათ აღარ ჩამოვა. ძალიან ბევრ ცნობილ და წარმატებულ ფილმს აქვს საუნდტრეკად მისი მუსიკა. ძალიან კარგია, ენერგიულია. აი პირველ ორჯერ რომ ვერ მოვედი, ახლა მაგიტო ვარ აქვს, ძალიან მაინტერესებს. იმიტომ რომ ესე სულ სხვა არის. იუგოსლავიელი კომპოზიტორ შემსრულებელი საქართველოს უკვე მესამედე სტუმრა. პირველად ბრეგოვიჩი ჩვენთან 2000 წელს ჩამოვიდა. მისი მეორე კონცერტი კი კომპანია მაგთის 10 წლის იუბილეზე გაიმართა. ამჯერად ბოშური ჰანგების მოსასმენად გაცილებით მეტი მსმენელი შეიკრიბა და ორგანიზატორებმა ძარა დახურული ღონისძიება, არამედ ერთი დიდი მასშტაბური კონცერტი მეტეხის ხიდზე გამართეს. ან განსაკუთრებული მუსიკა ენერგიას მატებს, რაღაცნაირია სხვანაირ მოტივებზე და ამიტომ მინდა რომ ბოლომდე გავერთო და ვისიამო. ჩვენი დედების, მამების და ზოგადად მათი თაობის საყვარელი შემსრულებელი ლოგიკურად ახალგაზრდებისთვის ოდნავ მოძველებულიც უნდა ყოფილიყო. თუმცა თავად გორანის თქმის არ იყოს, ის განსაკუთრებული და განსხვავებულია. მის ახალგაზრდებში პოპულარიზაციას ალბათ ხელი იმანაც შეუწყო, რომ ბრეგოვიჩის მუსიკით უამრავი გენიალური ფილმია გაფორმებული. კომპოზიტორი ემირ კუშტურიცასთანაც თანამშრომლობდა. სხვათაშორის ფილმში Underground მუსიკა ბრეგოვიჩის ამავე სახელწოდების ალბომიდანაა გამოყენებული. ბრეგოვიჩის მუსიკითაა გაფორმებული 93 წელს გადაღებული ცნობილი Arizona Dream, ჯონი დეპის და ჯერი ლუისის მონაწილეობით. ნამუშევარში ბრეგოვიჩის 10-მდე სიმღერაა გამოყენებული. თბილისელი მსმენელისთვის კი კომპოზიტორი არა მარტო მისი ფილმების საუნდტრეკების გამოასაყვარელი. ფოლკის მოტივებზე შექმნილი მუსიკა ქართველი ხელოვანებისთვისაც ახლოა. ესეთი ფანი ვარ, არავის ფანი არა ვარ მე საერთოდ. ეს არ მიყვარს ეს ინსტიტუტი, მაგრამ მე ვარ ბრეგოვიჩის ფანი. და სავარია ფოლკია, ფოლკლორია, თავისია, რასაც აკეთებს და მაგას ვემსახურები მე მთელი ჩემი ცხოვრება და აი ესეთი თუ შეიძლება ითქვას გაჯაზებული პოპულარული ფოლკლორი ჩემი სიქია და უბრალოდ ძალიან მაგრამ მომწონს. მეტეხის ხიძე ბრეგოვიჩი თავის ჯგუფთან Wedding and Funerals Orchestra-სთან ერთად გამოვიდა. იუგოსლავიელი შემსრულებლისთვის ქართულ სცენას აშკარად მშობლიური ელფერი დაჰკრავს. ალბათ ამიტომაა, რომ ცნობილი კომპოზიტორი ჩვენთან კავშირს არ წყვეტს და არც ისაა გამორიცხული, რომ ბრეგოვიჩის ჰანგებს თბილისში კიდევ მოუსმინოთ.